არეებს შორის მოიცა. ერთი წამი, ხო, ერთი წამი შევხედავ. არ წახვიდე, არ წახვიდე. არი. ხო, ხარ გაიწია ერთი წამი. მოდი, ხრა ვიწვიდა. ანუ შენ კონკრეტულად რა საკეთებ ამ კონსტიტუციაში და მიესალმები თქვა რა, საერთოდ ამის გასწრის კონსტიტუციებს. მიწა, გაიწია. დღეს მე წარმოვადგენ საქართველოს და გავაცნობ დამსწრე საზოგადოებას საქართველოს შესახებ, საქართველოს კულტურას, კულინარიას და მის ღირსშესანიშნაობებს. ფიქრობ საინტერესო შეხვედრა იქნება და გავიგებთ ერთმანეთის კულტურების შესახებ ინფორმაციებს. ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება მსგავსი შეხვედრები და ტრენინგები, პრეზენტაციები თუ ხშირად ჩატარდება. ეს უფრო შემეცნებითი იქნება და გააღრმავებს ჩვენს მეგობრობას. ხარე, მოდი ამას შენ. ელი ამას. ვით. ისა. მოდი მითხარი, შენ ვიწარმოადგენ და მივესალმებ დღევანდელ დღეს, მე წარმოადგენენ ანუ იმას სასომხეთს და ძალიან მომწონს ეს პროექტი. მივესალმები ამ პროექტს, მე წარმოვადგენ სომხებს. ძალიან მომწონს, ანუ ძალიან მიხარია რომ ამ პროექტში ვიღებ მონაწილეობას. დიახ. ხელ შეუწყობს დამეგობრებას და დღეს გავიგებთ ყველა კუთხის ღირსშესანიშნაობებს. ნატავანიევა. Bugünkü görüşümüz inteqrasiya haqqındadır, hansı ki Azərbaycanlıların, Gürcülərin və Ermənilərin birlikdə olub və onların dostluğu haqqındadır. Əslində bu proyekt bizim inteqrasiya üçün çox yaxşıdır, çünki bir-birimizi daha yaxından tanıyırıq, həm mədəniyyətindən daha yaxından tanış oluruq, elə də bugünkü görüşümüzdə rəqslər, şirniyyatlarımız və s. kimiləri nümayiş olunacaqdır. Çox şadam ki, belə bir proyektdə iştirak edirəm və yeni dostlarım oldu. Şura Kabulova. მონაწილეებს პირველი იქნება პირველ საუკუნეს არის დამზადებული მესამედები ეს აზარი და რა თავარი Oh.
ერთად მაგრამ რა